სახელმწიფო კანცელარიასთან კერძო იპოთეკარების მიერ დაზარალებულმა მოსახლეობამ აქცია გამართა ისინი მთავრობას დაბალ პროცენტში გრძელვადიანი სესხების გამოყოფას სთხოვენ. აქციის მონაწილეებს ეგრეთ წოდებული ატსტუპნიკებიც შეუერთდნენ ისინი ხელისუფლებისგან მათი უფლებების დაცვას და ეგრეთ წოდებული ატსტუპნიკების კანონში ცვლილებების შეტანას სთხოვენ. აქციაზე შეკრებილი ადამიანები და უფლებადამცველთა გაერთიანების თავმჯდომარე ნიკოლოს მშავანაძე ხელისუფლებას წინა საარჩევნო დაპირების შესრულებისგან და აქციის მონაწილეების მოთხოვნების დაკმაყოფილებისგან მოუწოდებენ. ვიდა მოუწოდოთ ბიძინა ივანიშვილს 25 თებერვალს გამომასახლეს ორი უმძიმესი ამონტყობით მეუღლე პირველი ჯგუფის ინვალიდით და დედა ტვინის ქერქის ატროფიით სკლეროზით 80 წლის ქალი. ერთი თვის განმავლობაში ქუჩაში ვზივარ. ვარ სოციალურად დაუცველიც. 6 თვეა კმედითი ნაბიჯები არ იდგმება და ჩვენ გვინდა რომ რეალურად გაგვაგებინონ, აი როდესაც იყო დაპირება რომ დაეხმარებოდნენ ამ ხალხს. რაში გამოიხატებოდა ეს კონკრეტულად? კომისია შეიქმნა, გავიგეთ. რაღაცა კლიპის გაკეთება თუ იყო დახმარება მხოლოდ და მხოლოდ, ეს არის უბრალოდ სიგიჟე, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს ეს ხალხი ყოველ დღე ხდება გამოსახლების თვითხილველი. მე პირადად ბათუმში რამდენიმე გამოსახლებას დავესწარი, თბილისში აქაც და ელემენტარულად ესენი მაინც შევაჩეროთ. შევარდნაძის დროს შეიქმნა კანონი, რომელიც უმართავი და დრაკონული არის. ძირითადად აი ეს კანონი, როდესაც სასამართლოში მიდის, ჩვენ ხვდები დაზარალებული. ჩვენ მოვითხოვთ როგორც სხვა რესპუბლიკებში ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკებში, სადაც ეს პრობლემა გადაწყდა ხანდაზმულობის მიხედვით, რომ რამდენიღა წელი ვიცხოვრეთ, აღარ დამამტკიცეთ რომ ვიყიდეთ, აი რამდენი წელი ვცხოვრობ შიგ, თაობები იზრდება შიგ.